მოგესალმებით ჩემო კარგებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. მინდა დღეს მოგაწოდოთ დღის პროგნოზი ტრადიციულად. ლენორმანის ორაკულისაგან და აგრეთვე დღის იღბლიანი არკანების კომბინაცია. ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ლენორმანის ორაკულს. როგორი დღე იქნება თქვენთვის? დღევანდელი დღე. ზოგადად, აბა ვნახოთ, როგორი დღე იქნება. დღევანდელი დღე. დასტის ჩეხვას შევწყვეტ და ვნახოთ აბა ქვემოთ რა არკანი იქნება. აი იმის მიხედვით ის იქნება ექსპრეს, როგორც თქვენ სწრაფი პასუხი დღევანდელი დღის პროგნოზის შესახებ. ვნახოთ. აი, როცა გული მომთხოვს, მაშინ შევწყვეტ ამ ჩეხვას და დღევანდელი დღის პროგნოზი. თქვენთვის ზოგადად ყველაფერში დღევანდელი დღის პროგნოზი. თქვენთვის მზადხართ ნებისმიერ ინფორმაციისთვის. ტარო გვაფრთხილებს არ შეგეშინდეთ არცერთი ინფორმაციის. ნეგატიური ინფორმაციის არ შეგეშინდეთ, ამბენთაც ჩვენ ტარო გვაფრთხილებს. ამ ინფორმაციით ჩვენ ვართ შეიარაღებული და გაფრთხილებული. მორჩა. წვეთ ჩეხვას და ნახოთ აბა რა არკანია ქვემოთ, რა ინფორმაციის მატარებელი. შვენიერი, ბედნიერი, შვიდი, სამყაროს თანადგომა. ურთიერთგაგება ადამიანებთან. ყველაფერში ხელი გვემართება. ყველაფერში, პირად საკითხებში, ჯანმრთელობაში, კარიერაში, ბიზნესში. ძირითადად აი ესეთი პასუხია. ძირითადად აი ესეთი პროგნოზია დღევანდელი დღისთვის. ეხლა კი ნახოთ ცალკეულად. ნახოთ, შევეკითხოთ აბა, პირად ცხოვრებაში როგორი დღე იქნება დღეს? მოსაოდნელი შეხვედრები, როგორ წარიმართება საუბრები თქვენს პარტნიორთან? ნახოთ აბა, როგორ წარიმართება საუბარი თქვენს პარტნიორთან. ურთიერთობა. აი მინდა გაჩვენოთ თქვენს თვალწინ ამოვიღეს არკანები. კარგი, მშვიდობიანი, ბედნიერი ურთიერთობა. და ამასთან ახლავს გადაფასება ამ ურთიერთობის, გააზრება, ფიქრი. ეს ურთიერთობა არის განვითარებადი ურთიერთობა, ტრანსფორმაციას განიცდის, ტრანსფორმაციას. აი ახლა რომ გითხრათ, რომ თქვენი დაოჯახება, დაქორწინება შედგება ამ ურთიერთობით? არა, ამ ეტაპზე არა. ეს ურთიერთობა არის კარგი, სტაბილური, კარგი ჰარმონიზირებული, აი ესეთი ურთიერთგაგებით. შეგახსენებთ, ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. ვინც აირჩევს ამ ვიდეოს, ან ვინც ეხლა მიყურებს, მასზე რეზონირდება. მაგრამ აქვე შეგახსენებთ, რომ ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის და ვერ მოგცემთ გარანტიას, რომ ყველაზე აბსოლუტურად, ვინც ახლა მე მიყურებს, ჩემი არხი გამოწერილი აქვს 4000-მდე ადამიანს და 4000 ადამიანზე, რა თქმა უნდა, ვერ რეზონირდება ეს ინფორმაცია. ახლა ვისი ურთიერთობას ვთქვათ, დასრულების პირსია და რაღაცა, შესაბამისად ეს პასუხი შეუსაბამოა, ხო? უნებრივია. შემდეგი, კარიერა, ბიზნესი, შემოსავლები, ფინანსები. აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს დღევანდელი დღისთვის. პროგნოზი მთელი დღის.
და არა მარტო მთელი დღის, აი მაგათად პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, ამოვიდა ხო და ინახე და ესეთ ინფორმაცია, განვითარებადი ურთიერთობა, ამ ეტაპზე ჰარმონიზაცია ურთიერთობაში, ურთიერთ გაგება, მშვიდობიანი ფიქრი, გადაფასება თქვენი ურთიერთობის და ჩაღრმავება ამ ურთიერთობაში და კიდევ იცით რა, წაუკითხავი, აი ხო და ინახეთ წიგნი იყო იქ. არკანი წიგნი. ეს იყო წაუკითხავი. ერთმანეთს ჯერ კიდევ კარგად არ იცნობთ. ხომ გესმით? შეიძლება ახალი დაწყებული ურთიერთობა, ან შეიძლება რაღაცა კონფლიქტი მოხდა თქვენ შორის და გარკვევა გინდათ აი ამ კონფლიქტის რა მოხდა, რა იყო ეს მიზეზი და გაცნობა ხდება. ზოგჯერ კონფლიქტის გვეხმარება ჩვენ ერთმანეთის გაცნობაში. ასეთი რამეც ხო ხდება? ეხლა ვნახოთ, აბა შევეკითხოთ კარიერული წინსვლა, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. ვნახოთ, აბა როგორ გამოიყურება დღევანდელი დღის გადასახედიდან. როგორ ხედავს ტარო? აბა ვნახოთ თქვენს კარიერას, ბიზნესს, ფინანსებს. დღის პროგნოზი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. გადასარევია. გადასარევი. ნახეთ. სიძლიერე. ვენი კარიერა არ ნიადაგზე დგას. ელოდეთ წინსვლას, წარმატებას, სიძლიერეს, ფინანსების შემოდინებას. თქვენ კარიერაში მყარად გახართ ფეხზე. ეს აგრეთვე არის რაღაცა საქმის აი წარმატებულად დაწყება. დღეს ვინც იწყებს საქმეს, ხო, შეგიძლიათ დაგკრინოთ ეს არგანები და შეინახოთ კარიერასთან დაკავშირებით, როგორც აი მთელი დღის ბედნიერი აი პროგრამა, როგორც ასეთი ტაროსგან. შეგახსენებთ, რომ ტაროს შეუძლია ადამიანის ცხოვრების დაპროგრამება. შემდეგი, ჯანმრთელობა. კურნალობის წარმატებით წარმართვა. ნახუთება, როგორი პასუხი აქვს დღევანდელი დღისთვის ტაროს თქვენთვის. ჯანმრთელობის საკითხები, აბა ვნახოთ. ნახოთ, აბა როგორ გამოჩნდება თქვენი მდგომარეობა. რატომ ნერვიულობთ? Ну нервиულობთ, чему каргебо, ყველაფერი კარგად იქნება. თქვენი ღელვა ჩანს, თქვენი ნერვიულობა ჩანს რაღაცა პასუხის თაობაზე. აი ეს რაღაცა ესეთი ის არის შეტყობინება. შეიძლება თქვენ მიიღეთ პასუხი რაღაც თქვენი ჯანმრთელობის შესახებ და ამაზე ნერვიულობთ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ თქვენი ნერვიულობა არის ძალიან უსაფუძვლო. ერთ მხარეს არის აი აქ ნამდვილად. აი ეს პასუხის მხარეს არის თქვენი ნერვიულობა, მაგრამ მეორე მხარეს არის გამონათება და ამ გამონათების მხარეს არის თქვენი კმაყოფილება და სიხარული. აქედან მინდა გითხრათ, რომ თქვენი აი ეს ნერვიულობა არის უსაფუძვლო და გელოდებათ გამოჯანმრთელება და კარგად ყოფნა. შემდეგ ესე იგი, სოციუმში ყოფნა, საზოგადოებასთან ურთიერთობა. აბა ვნახოთ როგორია, როგორი პროგნოზი ექნება დღევანდელ დღეს. დღეს არის სამშაბათი, სამშაბათი დღისთვის. აბა ვნახოთ როგორი პროგნოზია ტაროდან. სამშაბათი დღისთვის. ვნახოთ. სოციუმში ურთიერთობა, სოციუმში ყოფნა, საზოგადოებასთან ურთიერთობა, კონტაქტი, ურთიერთგაგება ხალხთან. საოცარი არ არის, სოციუმის არკანი ამოვიდა, ხალხთან ურთიერთობა. ჩვენიერი, ძალიან კარგი. ვისაც აქვს საქმე დღეს სახელმწიფო სტრუქტურებთან, ყველაფერი კარგად წავა საქმეები. ან საბუთის აღება, ან რაღაცა. ან სასამართლო საქმეები. ძალიან მშვიდობიანი კომბინაცია, ძალიან მშვიდობიანი. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, ვისაც გაქვთ სასამართლოსთან დღეს საქმე. ან რაღაცა საბუთის აღება,
ყველაფერი ძალიან კარგად წარიმართება. Და ეხლა კი დავცოთ მოდით კონკრეტულად, აი რა სიტუაციასაც ელოდებით დღეს. ეს დიალოგი იქნება, შეხვედრა იქნება, ნუ რაღაცა სიტუაცია. გესმით, სიტუაცია, რომელსაც ელოდებით გულის ფანცქალით, ნერვიულობთ, ღელავთ. მოდით აბა, როგორ წარიმართება ეს სიტუაცია? დღეს სამშაბათი დღეა და გაძლევთ ორაკული სამშაბათი დღის დღევანდელი დღისთვის პროგნოზ ინფორმაციას. აბა ვნახოთ თქვენ და დღევანდელი მოსალოდნელი სიტუაცია. თქვენ და დღევანდელი მოსალოდნელი სიტუაცია. თქვენ დღეს რაღაცა გადასალახი გაქვთ, მაგრამ გადალახავთ ამას. შეხვდებით რაღაც ისეთ სიტუაციას, რომელზედაც ნერვიულობთ, ღელავთ, რომ გონიათ, რომ არ მოხდება არაფერი ისე, როგორც თქვენ გინდათ, ღელავთ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამას ყველაფერს გადალახავთ და თქვენ სულს მოეფინება სიმშვიდე. დაწყნარდებით, დამშვიდდებით, იმიტომ რომ ყველაფერი ისე რთულად არ წარიმართება, როგორც თქვენ გონიათ. აი ესეთია, აი ეს პასუხი მოსალოდნელ სიტუაციასთან დაკავშირებით, რომელზედაც თქვენ ღელავთ, რომელსაც თქვენ ელოდებით მთელი დღის განმავლობაში. მშვიდობიანად, მშვიდობიანად წარიმართება ყველაფერი. აი ესეთი იყო სამშაბათი დღის პროგნოზი ლენორმანის ორაკულისაგან. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. პერსონალურად ტაროს გაშლის სურველებისთვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში ან Viber-ში, Messenger-ში, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს კარტი. დასვავთ შეკითხვებს, მიიღებთ იმ კონკრეტულ შეკითხვებზე პასუხს ინდივიდუალურად თქვენთვის და აგრეთვე ინდივიდუალურად თქვენთვის გაჩვენებთ იღბლიანი არგანების კომბინაციას. ეს არის პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენს ცხოვრებასთან მიმართებაში, როგორც პირად საკითხებში, ასევე კარიერაში, ჯანმრთელობაში და ყველა სფეროში. ასე მუშაობს ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ დაწკაპება მადლიერების გამოხატვა. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხისთვის. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის ფარველობას. წარმატებული დღე გქონოდეთ.